Harul Mosmena miqoradebaze orgasagebiani sistema chairto rogoria pirad informatsiaze tsudomis mekhanizmi. Ქვეყანაში დამოუკიდებლობის აღდგენისა და საქართველოს პირველი პრეზიდენტის დაბადების დღე აღინიშნება მნიშვნელოვანი მოვლენების ქრონიკა და ისტორიული კადრების სპექტრში. Კოლხური ბზის გადარჩენისათვის საჯარიმო სანქციები წესდება გარემოს დამცველები კანონის დამღორთა მისამართით დაგეგმილ კონკრეტულ ციფრებზე საუბრობენ. Საატესტატო გამოცდები 2015-12 კლასელები 4 პლუს 4 მოდელის მეორე ნაწილის ჩასაბარებლად ემზადებიან, რეგისტრაცია 10 დღეა მიმდინარეობს. Trayden Parul Mosmena miquradebaze orgasagebiani sistema shedis zalashi. Personalur monatsimta datsvis inspektori uplebamosili xteba paruli miquradeba da chatsera ganakhortsielos. Aghnishnuli kanonis mikhedvit amokmedeba egre tsodebuli oretapiani elektronuli sistema. Rotsa paruli sagamodziobo mokmedebis ganakhortsielebaze personalur monatsimta datsvis inspektorisagan elektronuli takhmobis gatsema ikneba sajiro. Ამავე კანონით საგამოძიებო მოქმედებებზე განხორციელებული კონტროლის შედეგების შესახებ ანგარიშს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი და შინაგან საქმეთა სამინისტრო წელიწადში ორჯერ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს წარუდგენს. Paruli mosmenebis gasaqebis saketqi parlamentshi khangzlevi da khmauriani ganxelvis tema iqo. Masdan dakavshirebul proyektebze prezidentma vetos upleba orjer gamoiqena. Ertkhel uari utkhra parlaments kanon proyektis miqebis ramdenime tvit gadavadebaze, kholo meoret kheli ar moatsera Beselia Sesiashvili Popkhadzis avtorobit momzadebul sakanomdeblo pakets. Paruli mosmenebis gasaqebze martvel umravlesobashi ori ertmanetis alternativuli proyekti iqo momzadebuli. Akedan ertis avtori yuridiul sakitqta komitetis tamjdomare, respublikeli Vakhtang Khmaladze iqo, kholo meore Eka Beselias, Gedevan Popkhadzes da Irakli Sesiashvilis ekutnodat. Parlamentma khmata umravlesobit tsoret meore matkani miigo. Atasras Otmutta Tertmedicilis, Otta Tertmed Marta Cartolos, Eronul Mahelis Supleba, Muzenais, Sabtustam Gnomaris, Vietcam Sahordi, Scamsuanelobit, Sahams Upebri, Damoki de Blobis, Saket Hazesarto, Sahahok, and Gisra Reperendumichadara, Esicom Nishnolevanesimolena Quernis Historiashi, Roman Matsakartolos, Damoki de Blobis, Gamutskadeba, Sapuzueli Chaugara. Sakartvelos Respublikis amomrchevelta 98-მა მთელმა 9-მიათედმა პროცენტმა სახელმწიფოებრიობის აღდგენას მისცა ხმა. Რეფერენდუმის საფუძველზე იმავე წლის 9 აპრილს Sakartvelos Respublikis უზენაესმა საბჭომ გამოაცხადა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა 1918 წლის 26 მაისს გამოცხადებული საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. 31 მარტის რეფერენდუმს ბოიკოტი გამოუცხადა ეროვნულმა კონგრესმა, რომელმაც მოგვიანებით სამხედრო გადატრიალებაში აქტიური მონაწილეობა მიიღო. Ეს იყო უკანასკნელი რეფერენდუმი, რომელიც საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ჩათვლით ჩატარდა. ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია 31 მარტი ქართველი ხალხისათვის 1991 წელს მან გამოხატა თავისი ნება სხვათაშორის ეს რეფერენდუმი ჩატარდა მთელი საქართველოს ტერიტორიაზე მათ შორის იმ ტერიტორიებზე სადაც დღეს ჩვენი ხელისუფლება ავრცელდება და მოსახლეობის აბსოლუტურ მოუმრავლესობამ მხარი დაუჭირა დამოუკიდებლობის აღდგენას რაც შემდეგ 9 აპრილს განხორციელდა და აღსანიშნავია ისიც რომ სწორედ ამ რეფერენდუმის შედეგების მიხედვით გვაღიარა იმ საზღურებში საერთაშორისო საზოგადოებამ რომელ საზღურებშიც გვაღიარა და რომელსაც ადრე თუ გვიან ჩვენ ისევ აღვადგენთ და საქართველოს მთლიანობა აღდგება 31 მარტს ასევე საქართველოს პირველი პრეზიდენტის ვიად გამსახურდიას დაბადებიდან 76 წელი სრულდება ნამდვილი პატრიოტი და მამულიშვილი, ეროვნული მოღვაწე, სამშობლოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის დაუღალავი მებრძოლი. Ასე იცნობენ ზვიად გამსახურდიას, რომლის სახელთანაც დაკავშირებულია მეტად დიდი და მძიმე ტვირთის სიდვა, მაშინ როდესაც ეს ყველაფერი იმ დროს უდიდეს რისკთან იყო დაკავშირებული.
Ზვიად გამსახურდიას მოღვაწეობას ჩემი შეფასება არ ჭირდება, ისტორია უკვე შეაფასა. Გაივლის წლები და კიდევ უფრო ნათლად დაინახავს თითოეული ადამიანი ზვიად გამსახურდიას დამსახურებას ქართული ერის წინაშე, ქართული სახელმწიფოს წინაშე. Დღეს თუ ქართული სახელმწიფო ქვია დამოუკიდებელი, ყოველ შემთხვევაში ეს ოფიციალურად დამოუკიდებელი სახელმწიფოა. Ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ეროვნულ მოძრაობას ზვიად გამსახურდიას, მერაბ კოსტავას და მის თანაგუნდელებს. Ზვიად გამსახურდია არის ეროვნული გმირი, ზვიად გამსახურდიასთან ადამიანები, რომ არ ყოლოდა საქართველოს, ალბათ 21 საუკუნემდე ვერ მოაღწევდა. Ზვიად გამსახურდია იყო ილიას გრძის გამგრძელებელი და ამ ადამიანმა მერაბ კოსტავასთან და სხვა ეროვნულ მოღვაწეებთან ერთად შეაგროვა ის მუხტი, ის ნაპერწკალი, რომელიც თითეული ქართველის გულში არის ღვთისაგან ჩადებული. Ზვიად გამსახურდია იყო საქართველოს უდიდესი შვილი, პატრიოტი, დიდი მოღვაწე, რომელმაც თავის მეგობრებთან, თავის ძალიან დიდ სულიერ ძმასთან, მერაბ კოსტავასთან ერთად შექმნა მთელი ეპოქა საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობის ისტორიაში. Მოახდინა დიდი კონსოლიდაცია ეროვნულ ძალთა და საქართველოს 1990 წლის ნოემბერში მოუტანა ფაქტურად დამოუკიდებლობა პირველ მრავალპარტიული არჩევნებში გამარჯვების სახით. Შემდგომ მან შექმნა მთელი რიგი ინსტიტუტები, ჩვენ უნდა ისტორია კარგად ვიცოდეთ იმისათვის, რომ მომავალი ავაშენოთ და დიდი პატივი უნდა ვცეთ ისეთ გმირებს, როგორიც ბატონი ზვიად გამსახურდია იყო, რომელსაც დღეს დაბადების დღე აქვს და რომელსაც აღნიშნავთ ძალიან დიდი სიყვარულით და სიტყვით. მართლმადიდებელი ეკლესია დიდმარხვის მე-6 კვირადღეს მაცხოვრის იერუსალიმში დიდებით შესვლას ზეიმობს, რასაც ქრისტიანები ბაიაობას, ანუ ბზობას უწოდებენ. ეს გახლავთ 12-დან რიგით პირველი მოძრავი დღესასწაული, რომელიც ყოველთვის ემთხვევა ბრწყინვალე აღდგომის წინა კვირადღეს. Ამ დღეს ტაძრებში ბზა იკურთხება, როგორც დღესასწაულის სიმბოლო, რომელიც მორწმუნეებს ოჯახებში მიაქვთ და წლის განმავლობაში ინახავენ. Ბზობის წინასადღესასწაულო დღეებში დიდი ოდენობის მცენარე ნადგურდება. განსაკუთრებული პრობლემა ექმნება ქართულ ენდემურ სახეობებს, რომელთაგან ერთ-ერთი კოლხური ბზა მცენარეთა წითელ ნუსხაშია შეტანილი. გარემოს დამცველები მოსახლეობას აფრთხილებენ, რომ ბზის უკანონოდ მოჭრა ფულად სანქციებთან არის დაკავშირებული. დეპარტამენტის ხელმძღვანელის ინფორმაციით, ჯარიმის ოდენობა 200-დან 500 ლარამდე მერყეობს და თუ გარემოსთვის მიყენებული ზიანი 1000 ლარს გადააჭარბებს, სისხლის სამართლის საქმე აღიძვრება. Კოლხური ბზა გადაშენების პირას დგომის სახეობაა და იგი შეტანილია საქართველოს წითელ ნუსხაში. ამიტომ მოუწოდებთ მოსახლეობას თავი შევიკავოს მოახლოებული აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისათვის აღნიშნული მცენარის უკანონოდ მოპოვებისაგან. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ გამკაცრებულია კონტროლი ველურად მზადი კოლხური ბზის უკანონოდ მოპოვების აღკვეთის მიზნით. კოლხური ბზის უკანონოდ მოპოვების ფაქტზე ადმინისტრაციულ სამართალდამღვრობათა კოდექსი ითვალისწინებს საჯარიმო სანქციებს 150-დან 500 ლარის ოდენობით. Საჯარიმო სანქციებთან ერთად ასევე გათვალისწინებულია გარემოსდაცვითი მიყენებული ზიანის ანაზღაურების ვალდებულება. ხოლო თუ ზიანი არის მნიშვნელოვანი, ამ შემთხვევაში დგება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხი. დაიწყო რეგისტრაცია 2014-2015 წლის სკოლის გამოსაშვები გამოცდებისათვის. დარეგისტრირება გამოსაშვებ გამოცდაზე მე-12 კლასელებს 10 აპრილამდე შეეძლებათ. საატესტატო გამოცდებისათვის რეგისტრაცია დაიწყო ყველა საჯარო სკოლაში, მათ შორის ჩვენ საჯარო სკოლაშიდაც. რეგისტრაცია მიმდინარეობს 20 მარტიდან, გაგრძელდება 10 აპრილის ჩათვლით. მოსწავლეები რეგისტრირდებიან თვითონ უშუალოდ სკოლაში. ჩვენი სკოლიდან მონაწილეობა საატესტატო გამოცდებში იღებს 90 მოსწავლე. Შეუძლიათ მოსწავლეებს აერჩიონ უცხო ენა. Სამი უცხო ენიდან ერთ-ერთი საჩივის უფლება აქვს ჩვენ სკოლის მოსწავლეებს უშუალოდ. კომპიუტერზე ადაპტირებული გამოსაშვები გამოცდები 8 საგანში ვარდება. გამოცდები ორ ეტაპად მე-11 და მე-12 კლასებში ხორციელდება. მარია მარჩვაძე ზესტაფონის მეორე საჯარო სკოლის მე-12 კლასელია. მას უკვე ჩაბარებული აქვს გამოსაშვები გამოცდა 4 სასწავლო დისციპლინაში: ფიზიკაში, ქიმიაში, ბიოლოგიასა და გეოგრაფიაში. გამოცდები მან მე-11 კლასის დამთავრების შემდეგ ჩააბარა. დარჩენილ 4 საგანში ტესტირებას მე-12 კლასელები სკოლის დამთავრებისას გაივლიან.
Gisul Ragamus Tokonda Chasa Barabelli, Otrigamus Tokometer Meklashi Mauishore, Teklamib Dinariops, Imotrigamus Gamostis, Sadeba, the Registratia, Ukwetat Rebuli, Archavit Sagrebs, Otsuenas, Romel Savicho, the Chaubareb, Wimzadevits Armatabitas, Scholash, Dowdy or Tmetsani of the Media, Olaferic Arca Charlie, Chaubareb, Sadis at the Gamusters, Wimzadevit, Abiturian Dobistus, Ola Susrupt Armatabas. That's Abulia Registratia, Atabrilande, the Otrigamus Tadakucha Chasa Barabel. Ამზადებით გამოცდებისთვის იმედია ყველაფერი კარგად ჩაირიცხეს. აღსანიშნავია, რომ რეგისტრაციის გავლის და საატესტატო გამოცდებში მონაწილეობის მიღების უფლება იმ პირებსაც აქვთ, რომლებმაც წინა წელს საატესტატო გამოცდაში მინიმალური კომპეტენციის ხარისხის გადალახვა ვერ მოახერხეს.